ვინის გაქირავებ? მოკლედ ბიჭებო, ეხლა ხედავთ ხო აქ როგორი დალაგებული და როგორი სიფთად მოწესრიგებული სახლია. სამზარეულო სხვათაშორის ახალი ჩაშენებულია, ძალიან კარგი. აი ეს ტელევიზორიც ეხლა ვიყიდეთ, ახალი დივანი და ძალიან გთხოვთ რომ გაუფრთხილდეთ. აუცილებლად. მე ზოგადად არ ვაქირავებ ბიჭებზე, მაგრამ სახეზე გეტყობათ რომ კარგი დედის გაზრდილი შვილები ხართ. მოკლედ მოგაქირავებთ. Da, bat cu niște gaupțiuri, dar dami suarot, tot ce te săxăt bicheadet, ha. Zândi dimam. Cari, xanda xan şemu virben. Ki ki, rotsa gagi xar. Dam xedorami arga puci. Zândi. Cari, eșa kidiges. Abat cu niște cargat. Cargat. Drept. Cargi bici xarșe. Tetri carcasi, da, gitovet, da, șavi, da, tot ce am avut. De ce am zis, da, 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 Ramdeni puli chardiam, albat Me, ce mi lexit mi da se gamcot. Dar ce dar să am gartu, davai davai. Ramars gilot. Paket, da, ăla sculit. Ok, da ponci, biju, sai șen ar qavda. Kveni ertguli rom var shematqo. Ეს ნორმალურია. მამარტი კი არა, შვილო, შემოდგომა უკვე, შემოდგომა და ცოტა იქნებ გამოფხიზეთ. Რა ხდება, რა მდგომარეობა აქვს? ორ სტუდენტ ბიჭზე გავაქირავეს სახლი და რატომ ხდება? ექვსი უციგნური ხადავში კი გამაგებინეთ. თქვენ გეუბნებით სხვათა შორის. ბოდიში რა ერთი წამი. რა ხდება? ამის შემდეგ გამოატარე, ამისთვის იხდიბოდი ის? აი მე დედა. ახლა როგორ მივალაგო, ხა? გული, გული, გული. ესპალიერი ვინ ჩამოხია? ესპალიერი ვინ ჩამოხია აქ? ხო იყო ეს მიკრული ესე ლამაზად ყოხტათ, რატო ჩამოხიეთ? ქალბატონო, თამ ნუ ნერვიულობთ, გეტყვით, ყველაფერს გეტყვით. Ანუ ჯოკერს ხო თამაშობთ ხა ბიჭები და იმდენი შეგნება და ზრდილობა გვაქვს, რომ კედელზე არ მივაწეროთ და მაგიდაზე არ დავწეროთ და პატარა ჩამოვახიეთ რაღაც ნაგლეჯი, რომ აი დავწეროთ რა. აა, უკაცრავად. აი ეს არის დიახ. რა წერეთ? მივაწერებთ უკან მე. სამას პატრულის რა ნომერია ხვაც? ოო. ნენი როგორ წაიგე? და აქმე დანაჩანგლები მქონდა აქმე. აქმე მქონდა 100 დანაჩანგლებია, რა ვქნა? რა ვქნა ერთი გეკითხებ, და არა და როგორ გენდობოდით შვილო? რო შემოგიყვანი აქ სახში, როგორი სანდო თვალებით მიყურებით? რატო გამიკეთეთ ესე შვილო, რატო? გეკითხებით ერთი შვილო, ჩემს ადგილეს თქვენ რა სიტყოდით, ჰა?
მიპასუხეთ, ამოიღეთ ხმა, რა სიტყოდი? რა ვთქვა, დედა, რა დარიგება, ჯოკერი არ მოუსულა და თქვი რაც კიდა, კაცო აგერ რა. ე ბიჭო, დაჯეკი არ უისნობ ამ. ე, შენ დაწახვები. ო, შენ უკრი ხარ შლისა. შო მაგალითები, შენ რა შვენი. მაგი რა წააგე ჩააბარე. გაწყენე და მაინც მე ფერები. ო ჯოკრი. ეს ის გულია. გულია, მე არ ყავს გული რა. რა ხდება რა, რა იყოთ? რა ხმა უმაღია, ცუდი ამბავი არ. როგორ ახალ ქარბატონელი, როგორ გამდები? რამდენი ამათხენში როგორ უნდა ვიყო? რასთან მიმსგავს ეს სახლი შეხება? გასამბობ, ნელი, არა, მაგ არ თქვა ნელი. არა, ძალიან შეიძლება იყოს ნელი. მე ასეთი კაი მდგმურები, აი მთელ კორპუსში არავის არ. მე ხუმრები ხო? რას გეხუმრები? ამა ამ სახლიდან თუ ხმა გამეგოს გეფიცების უყველაფრის ნელი. ძალიან კარგი გაზრდილი შვილები, სტუდენტები, სულ მეცადინობეს უკარგად არის. რანაირად შეხედე სახლს? გეუბნები ესია რა, რა უქნა ხა? ბიჭო. ხო. იმ დღეს რო ის გოგუები ყავდათ ამოყვანი. რა ჩუმჯ. კაი, კაი გოგუები რო იყვნენ 6 წალი, რა კაი. რა კენი და მოაწყეთ ივენთი, ა, იყო კაი. ბიჯო, ა? დიდი დალეწე და მოსწევით რემონტი, ა? რამდენი ქვი შენ რამდენი? 4. ჩამოყარე ბათკაჭი, ბაჭუნა, ჩამოყარე. ა? აკენი ვიდეო შე მოჭიმე ფრანგული წერივი დაიმე აი ხავ მოჭიმეო მოჭიმეო არა არა თავა დამოე მოჭიმე გამტიხრე გამტიხრე ა მოდი ორ საბურავით ხო ხო ესე იგი ეს კაცი რასაც ამბობდა სიმართლეა ხო აქ მოყავდათ ქალები და ერთთან ბავში იყავით არა გაფრენილია იმას არ დაუჯერო ქალბატონის არ არის ჭკუაზე რანი ერთ არ დაუჯერო შვილო ორ სტუდენტზე მიბაქირავე ბინა და ფელი ფაკულტეტი ხართ აქ რა ხდება ერთი გამაგები და ჩუდიჩი და ჩუდი ლოთი ეს შეი მოსლა ო ჩემ ბატონი ლექტორი მოდი მიწი მიწი სოძია მოვიდა ბინა არის ეს ლექტორია ეს. გამარჯობა. გამარჯობა თქვენს. გამაგიჟებთ თქვენ რა სტუდენტებო რა? რატომ ისეთ ლექციებს ერთი ამიხსენით ერთი, ჰა? ლექციებს რატომ ისეთ კოლექტორებს რატომ დადიხართ? ჰა? მატრიკულები დამიტოვეთ მაინც უნდა ჩატუსინაკები ჩავწერო იქ და ყველაფერი იმას, ჰა? ბოდიში. თქვენი გითხეთ თორე მე კიბერნეტიკა, ზეპირად ვიცი. იკითხეთ? იცით ბატონობასო, კიბერნეტიკა. ზეპირად გამარჯობა ბატონო, გამარჯობა დედა, რა კარგია, კიდე კარგი, რომ თქვენ შორის ერთ-ერთი ნორმალური ადამიანი მაინც გამოჩნდა. თქვენ ალბათ ლექტორი ბრძანდით. დიახ, დიახ, ბატონო, დიახ. სასიამოვნოა თამილა ამ სახლის დიასახლისი. აი რა გააკეთეს ამ ბიჭებმა? როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა? მივაქირავე ბიჭებს და რა გააკეთეს? ჩამოხიეს ეშყალერი, ახ მე ტელევიზორი მქონდა არაჩოვლებრივი, მაგრამ გადაუტანია ძევით სახეც სად არის. ქვევით მეზობელს ხვათა შორის. წყალი გაქვს მეზობელთან ჩაშებული და იცით რა დამისვა? 1500 ლარი უნდა. რა სწმელობა? ხელოსანი ჩავიდეს და გააკეთეს. რატო? როგორ კარგად გქონდა ეს მაგი და მოწყობილი? თქვენ გეკითხებით. ხო მამას შემეტელი ხა? გამოდი იქით, გამეტამენებით ამი კაცო. რა ხდება ეს? არ ვიცი, არ ვიცი, ამას რანერად გავაკეთე. ბატონო რექტორო, მე არ ვიცი. ეს ახალი სანათი მქონდა სულ. ამის სკამები აქ პატარა პუფიც მქონდა, მაგრამ აღარ არის საქმე. დიახ, დიახ, დიახ. არ ვიცი, არ ვიცი. არ ვიცი, ესენი რას ფიქრობენ, მე ნახავ და. ზევიდან წყალით ჩამომიშ. წყალით ჩამოგიშ. კიდე მისახედები არიან, არ ვიცი, მე რა დამიჯდება ეს ჭერი, არ ვიცი. სავარაუდოდ 2000 ლარი. იქო კი ავაკარი, კარგი, მაგრამ გამოჟონა მაინც. ეხლა ვიქალბატონო, ესე იგი. წყალი ჩამოუშო მეზობელმა. კი, ზევიდან ქვევით. არა, ამათმაც ჩაუშვეს. აჰა, ამ ჰაშორიო. ესე გამოვიდა წყალი, ჰაშორიო. მე ყველაფერზე პირად ვიცი. თქვენი კი მომისმინეთ. აა, ჩამოვიდა წყალი, ხო რა გააჩერებს იმას? გიფსო ვერ აჩერებს. გიფსო ვერ აჩერებს. ფორმაც არ არის გიფსოსი, არ არსებობს. ამიტომ ფერუმი, რკინა. რკინას. ფერუმი. აქედან ფერუმს გავუკეთებ, იქიდან გიფსო კარდოსს და თორმე მოვი. ასე მარტო თქვა და წყალი. დიახ. დიახ, ლექტორია. ბოდიში ხარ ხარ ისუთ. ისუთ. ხო? ორი დღე არ დამილევია. მე მოდი, მოდი რა ჯოკერი ვითარო. მოდი რა, ერთი. დავაი, დავაი, დაჯერდი. ბატონო ლექტორო, რა ხდება აქ ერთი გამაგებინეთ, ა? დაჯერდი. არა, არა, ესე და ესე დაძინება, აქ არ შეიძლება, აქ ეს ლოგინი არ არის, საწოლი არ არის. ბატონო ლექტორო. და არის, არის, და არის. მოდი შევიყვა ლექსი. ბიჭებო, ბიჭებო, აბა აბა ლაკი საქმიანი ხაცა. არა, არა, არ შეიძლება აქ შეიძლება მაური ჩადის მეზობლებს ბატონო. ბატონო. ეგრევე ახალი რა ვიცი. და დავაი, ადო. დააყარე. და რა გავაკეთე. ბიჭო, რა იყო ბიჭო? დამაძინე ბიჭო. დამაძინე, დამაძინე. ერთი მე ეგარი მოვიდა ვიშკოზირი.